სატვირთო ავტომობილები გაქურდეს ბათუმში შემთხვევა გუშინ გვიან ღამით მოხდა. ორბელიანისა და ჯავახიშვილის ქუჩების კვეთაში ხია ავტოსადგომზე გაჩერებულ კამაზის ტიპის მანქანებს აკუმულატორები ამოაცალეს. მძღოლებმა მომხდარის შესახებ დილით მას შემდეგ შეიტყვეს, რაც სამუშაოდ გასვლა დააპირეს. მათ ადგილზე პატრული გამოიძახეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 167 ქურდობის მუხლით დაიწყო. ეს ბათუმში მანქანების გაქურდვის პირველი შემთხვევა არ არის. დაზარალებულების ინფორმაციით ამავე ავტოსადგომზე სატვირთოები შარშან ორჯერ გაქურდეს, ერთხელ კი მანქანაც მოიპარეს, რომელიც მფლობელმა მოგვიანებით ერთ-ერთ სოფელში მიტოვებული და გაძარცვული იპოვა. ამდილას მომედი 10-ის ნახევარი არ იქნებოდა. ნახევარი არ ჩემ მანქანაზე ღარიბა აკუმულატორები. დავრეკე 112-ზე, მოვიდა პატრული და ველოდებით მოვა გამომძიებავ და რა ვიცი. დრამატიკშია ეს სიტუაცია. ამ წელში პირველი იყო და გასულზეც კიდე მანქანა წაიყვანეს. გასულზეც კიდე სტოკლები დაანდრიეს. არა, არავის არაფერი აგირება არ მიუღია და ამდილას. ჩვენ თვითონ ვიშვით ის მანქანას გადაცებული რომელიც რო იყო. გატეხილიდან ხვდა მანქანა, წაღებული აკუმულატორები, რით ვიმუშაო. არა საშუალება რომ ვიყიდო აკუმულატორები. გადახდილია 400 ლარი. ვინ დამეხმარება?